სახალხო კრება კოალიცია ქართულ ოცნებას მხარდაჭერას უცხადებს და არჩევნებში მონაწილეობას არაპირებს. ამ განცხადებას სახალხო კრების თავმჯდომარე ნონა გაფრინდაშვილი აკეთებს. ის სახალხო კრების ყველა მხარდამჭერს მოუწოდებს შეუერთდნენ ქართული ოცნების მიერ გამართულ ღონისძიებებს. ნონა გაფრინდაშვილის განმარტებით კოალიციაში შესვლაზე ლაპარაკი არც ერთი მხარის მხრიდან არ ყოფილა, თუმცა ქართული ოცნებისა და სახალხო კრებას შორის ალიანსის შექმნას არ გამორიცხავს. ჩვენი მიზანი არის, რომ ეს რეჟიმი იქნეს დამარცხებული და საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ დაიწყოს აღმშენებლობა. მაგრამ რაც შეეხება სხვა ერთიანობას, რომლის გამოც კითხვები ისმება და რომლის გამოც ასეთი აჟიოტაჟია, კოალიციაში შესვლაზე არც არასდროს ყოფილა ლაპარაკი, არც ერთი მხრიდან და არც მეორე მხრიდან და არც იქნება. არ არის გამორიცხული რაღაც ალიანსი შეიქმნას დაუშვათ იმ პოლიტიკოსების მხრიდან, რომლებიც არიან ამ სახალხო კრებაში. Ну, там есть консультации.